از دست خرجیار سبب خرجاو رد سنخویار سبب نخه دستانم کاری میسینجاوس ماجاس میشوریلی مکسویمیستوی سخه وردوار بیه چمشی ولوری کنده ششرولیم زید دا ماریلیت ورمیوچه ده سول سخلوری რომ გამოაღოს ყველა მკარი ყველაზე იმზე დავიგვიანე ყველაზე ადრე მოსულმა დღემდე არც მდიდარი ვარ და არც ჭკვიანი მაინც ვერავინ ვერ ცხოვრობს ჩემდენს მე ყველა სიტყვის წარმოთქმა მტანჯავს თვალს ყოველ დილით ტკივილით ვახელ და სანამ ქარი მისინჯავს მაჯას მიშვერილი მაქვს იმისთვის სახელ ყველა ტკივილი იძინებს ბოლოს მაგრამ მე მაინც მინდოდა მეთქვა რომ დღემდე შენი ცხოვრობდი მხოლოდ შენი ყავს უნთქვაც და გულის ფეთქვაც გადიან წლები და ფიქრით დაღლილს გადაუხთელი მრჩება ვალები და მეკარგება მშობლების სახლი აუტანები და საყვარელი მე არ ვკითხულობ რად მოხდა ასე ან რაც შემჯავრდა რაც ადრე ვწერე ან რაც დაუკარგე შენს თვალში ფასი ამდენი ცთის და წვალების მერე ალბათ ასეა ცხოვრების წესი კაცრის სიმართლით პირამდე სავსე და ამ სიმართლით ივსება ლექსი რომ ხვალ მეხივით დამატყდეს თავზე მაგრამ ჯერ უნდა მოვიდეს თოვლი და გადმოფინოს თეთრი აფრები და შენი ნაზი სხეულის ტოლვით ათტოლდეს ტოვლით და ყველაფერი მე ვაღებ სარკმელს და ჭადრებს ვითვლი ჭადრებს გაქცევა შეძლოთ თითქოს და კვლავ მზადა ვარ უარეს დღისთვის თუმცა უკეთეს დღეებზე ვფიქრობ